Mogao sam ubiti. Trebam da bi došli čujem ti devet personaži interakcija s tavama te psa paru stan. Kongratulatki, personaži se vas. Mozrao platforma stan. Per tamo še kod reacit platforma bi romle bi se mozrao skalko or pozicija ze, želebe os horizontaluri, vertikaluri. Ta modit tavama to test funkcionali. Čujem s personaži. Anul asnicinas mozro platformaze dahtoma da masa iset gumaro margat movardit. Odi čeršie kontranas mozrovi platforma. Anizat še odivart alas resursi, romeli resursi vichet. Magalitat esikos mozrovi platformi sprite. Tava kopirot, kide erti eset sprite imodgat. Še kunat sarial objekti. Kaudot 0,0z. Sprite ebit smodit 0,0z kaudot. Imi sa tu sram šemdeg storat katavane zilot šulši. Ševakt game objekci davarkot. Moving platform. Ta še guzria sprite ebit ubrod storat katavala got. Zag čemot moving platformi. Tavadot Box Collider-i, როგორც ტრადიციულად ვაკეთებთ ამას პლატფორმებზე. Და მოდით დავუნიშნოთ ტაგი ჩვეულებრივად. რაღაც შემოღებული ტაგი ეს იყოს. Moving ground, ვთქვათ. დავუნიშნოთ Moving ground. ჩვენ გვაქრავს პლატფორმა, რომელიც არის იდეაში მოძრავი. და იყოს მოძრავი. ხა მოძრაობა ბევრნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ. შეგვიძლია კოდიდან გავაკეთოთ, შეგვიძლია ანიმაციით გავაკეთოთ. მოდით ვცადოთ ანიმაციით ამ მოძრავი პლატფორმის გამოძრავება, ესე იგი თქვათ, აი ეს პლატფორმა იყოს აი ამ პოზიციაზე და მოძრაობდეს აი ამ პოზიციაზე, აი აქეთ. ეს ოდნავ კიდევ გავუწიოთ. ესე იგი მოდი ეს პლატფორმა როგორც ვთქვით მოძრაობდეს აი აქედან აი აქ დავიწყოთ საწყის პოზიცია იყოს ეს ან თუნდაც ეს იყოს. ესე იგი ვამატებთ ანიმატორს თავიდან არ გვაქვს. შევდივართ ანიმაციებში, შევქონათ ერთი ანიმატორ კონტროლერი, დავარქვათ moving პლატფორმ 1 თქვა, იმიტომ რომ თამაში შეიძლება ბევრი moving პლატფორმა ან მოძრავი პლატფორმა კონდეს და ყველა სხვადასხვანაირად მოძრაობს. მოდით დავაკლასიფიცირებთ ასე თქვა, ეს იყოს moving პლატფორმ 1. გადავდივართ ანიმაციაში და მოდით შევქნათ ესეთი ანიმაცია. დავარქოთ move platform anim 1. ესე იგი ვთქვათ, ეს პლატფორმა მოძრაობდეს შემდეგნაირად. ორ წამში მოვიდეს ერთ მხარეს და ორ წამში გავიდეს მეორე მხარეს. ანუ ორ წამში პლატფორმა მოვიდეს აი აქ. ესე იგი, კიდევ ერთხელ ნახოთ, პლატფორმა მოვიდეს აი აქ. და ეს K დავაკოპიროთ, ანუ საწყისი K, ჩვენ გვჭირდება საწყისი პოზიცია. დავაყენოთ 4-ზე. ესე იგი მოვიდეს, წავიდეს. აბა დავუკრათ ეს ანიმაცია. მე მგონი მაინც ჩქარია და გავიტანოთ მოდი 6 წამზე. მთლიანობაში ანუ 3 წამში გავიდეს ერთ ხევარს. გზის ერთ ხევარს. მგონი ნორმალური. ესე იგი, მოდით გავუშვათ ჩვენი თამაში და ვნახოთ რა სიზავს პერსონაჟი და ჩვენი მოძრაობის პლატფორმა. ცოტა ლოგიკურად იქცევა, იმიტომ რომ პლატფორმაზე უნდა გაჩერებულიყო პერსონაჟი, მაგრამ გამოგვეცალა. ეს რის ბრალი? ეს არის იმის ბრალი, რომ პლატფორმის და პერსონაჟის მოძრაობის სივრცეები, ანუ როგორც გლობალური და ლოკალური სივრცეები ერთმანეთისგან განსხვავებულია. იმისათვის რომ პერსონაჟი გავხადოთ
იმისათვის პერსონაჟი ქცეოდეს ისე, რომ რა თქმა უნდა ჩამოვარდეს საჭიროა პერსონაჟი მასზე დახტომისას გახდეს პლატფორმის ნაწილი, ანუ მათი მოძრაობის სივრცე იყოს ტოლი, ესე იგი მათი ლოკალური ან გლობალური სივრცე უნდა იყოს ტოლი. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა პლატფორმის ნაწილი გახდეს პერსონაჟი, მისი ლოკალური სივრცე და პერსონაჟის ლოკალური სივრცე უნდა იყოს ტოლი. ესე იგი პერსონაჟი უნდა ჩავაგდოთ შვილად, ასე ვთქვათ, აი ამ მოძრავ პლატფორმაში. მოდით დაუბრუნდეთ სკრიპტს და გავიგოთ, როდის დავხტებით მოძრავ პლატფორმაზე, რომ შემდეგ ვიმოქმედით. ესე იგი მოდი ერთი ფუნქცია შემოვიღოთ, private void make child make child-ს გადავცეთ ერთი ობიექტი transform-ს parent-ი და ცვლადი გახადოს თუ არა შვილი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ პლატფორმის ნაწილი ვიქნებით და მასზე დავხვდებით, ახტომისას უნდა გავთავისუფლდეთ, ანუ ჩვენ ამ პლატფორმის შვილი ობიექტი უნდა გავათავისუფლოთ როგორც პერსონაჟი. და აი ეს ცვლადი გადაწყვეტავს ნებისმიერ ამ ობიექტში, parent ობიექტში შვილად ვაქციოთ თუ არა. This child დავწეროთ ასეთი რაღაც, if is child, ესე იგი თუ ჩვენ გვინდა რომ გავხადოთ შვილი, transform ან layer's transform წერტილი set parent არის ესეთი ფუნქცია, მიუთითებთ ნებისმიერ ობიექტს და გახდება მისი შვილი parent, თუ არა და უბრალოდ იგივე set parent, მაგრამ ჩვენ პარამეტრს უნდა გადავწეთ ნალი. ეს ნიშნავს, რომ თუ ობიექტი ვინმეს შვილია, ის ამ შვილი სტრუქტურიდან გამოდის. და ახლა ეს ფუნქცია სად გამოვიძახოთ? ეს ფუნქცია უნდა გამოვიძახოთ onCollision enter-ში, ანუ როგორც კი ჩვენ დავხვდებით აი ამ პლატფორმაზე. შევამოწმოთ და პლატფორმაზე გავარ თუ არა, if collider object tag უდრის, ესე იგი ჩვენი პლატფორმის ტაგი არის moving ground, moving ground. აქ უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ერთი შემოწმება. ჩვენ შეიძლება ამ პლატფორმას სულაც აი აქ ვიდგეთ და მივახტეთ, მაშინაც შემოვა collision-ში, მაგრამ ამ დროს ჩვენ არ უნდა შევიყვანოთ მის შვილად, ასე ვთქვათ. ჩვენ იმ შემთხვევაში უნდა შევიყვანოთ თუ პერსონაჟი მაინც და მაინც, ანუ აუცილებლად ზემოდან დახტება. ზემოდან დახტება, ესე იგი ნიშნავს, რომ იგი ground-ით არის, ანუ მიწაზე დგას. ჩვენ ground-ით ფუნქცია check ground-ი გვაქვს და ჩვენ გვაქვს ერთი ცვლადი ground-ით. ანუ ჩვენ აი ამ collision-ის შემოწმებაში კიდევ ერთი შემოწმება უნდა გავითვალისწინოთ. თუ ground-ით, ანუ მე თუ უეჭველი ზემოდან დავხტი ამ პლატფორმაზე, ესე იგი თუ როგორც მიწა ისე გამოვიყენე, თუ grounded, machine make child, make child გადავწეთ პარამეტრად collider object-ი, ანუ ვი რაზეც დავხტით აი ამ ობიექტის transform-ი და true, ანუ შევინახოთ ეს ობიექტი იმ ობიექტ და პლატფორმაში როგორც შვილი. ახლა მოდი დავწეროთ გამოსვლა. გამოსვლას რა თქმა უნდა კოლიზიიდან გამოსვლის დროს გავაკეთებთ და უკვე კარგად იცით, რომ ეს არის ფუნქცია onCollision exit. ანუ ჩვენ onCollision exit-ში უნდა შევამოწმოთ ზუსტად იგივე შემოწმება. თუ ჩვენ გამოვედით moving ground, ანუ თუ ჩვენ პლატფორმაზე ვიდექით და ავხვდით, ესე იგი ეს ნიშნავს, ან გადმოხვდით, ნიშნავს, რომ ჩვენ higher-ში ვართ, ან ავხვდით, ახტომა გამოვიძახით. ნიშნავს, რომ კოლიზიის კომპონენტებს შორის კოლიზია გამოვიდა, ანუ ექსიტი მოხდა. და ამ შემთხვევაში ეს ჩვენი პერსონაჟი აი ამ პლატფორმის შვილი ობიექტობიდან უნდა წავშალოთ, ანუ გამოვაცალკეოთ. მოდით დავწეროთ ზუსტად collision enter-დან გადმოვაკოპიროთ არსებული ობიექტის ტაგის გარჩევა და გადმოვაკოპიროთ if, რომელიც moving ground-ის შემოწმებას ეხება. Moving ground-ში თუ grounded-ი
არის, მაგრამ grounded შეიძლება არ იყოს, ამიტომ ეს შემოზნება აქ ჭირდება, ანუ შეიძლება ჩვენ hire-ში ახვდეთ. ჩვენ აუცილებლად make child collect object-ის the false. ჩვენ როდესაც make child false-ით გამოვიძახებთ, transform-ის პარენტი თუ არსებობს, ესე იგი განუნდება, ანუ არავინ აღარ იქნება მისი მშობელი. მოდით გავუშვათ ჩვენი პროგრამა. ესე იგი, დავხვდით. როგორც ხედავთ, პერსონაჟი დაყვება ჩვენ პლატფორმას, ახვდით, განთავისუფლდით. ესე იგი, კიდევ ერთხელ დავხვდით, მოდით დავაპაუზოთ ჩვენი თამაში და ხედავთ, რომ moving platform-ზე ჩამოშალოთ, ჩვენი პლეიერი არის აი ამ პლატფორმის შვილი. მოდით ახტომისას გამოვიძახოთ დაპაუზება. როგორც კი ახვდით და ორი კოლაიდერი ერთმანეთს დაცილდა, პერსონაჟი და პლატფორმა, როგორც ხედავთ, აი პლეიერის ცალკე გამოვიდა, ესე იგი გამოიძახა აი ეს ფუნქცია set parent უდრის ნავს. კიდევ ერთხელ შევამოწმოთ, რომ დაბლიდან არ მუშაობს. მოდით დავხვდეთ და როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად მუშაობს. ეს ჩვენ შევისწავლეთ პერსონაჟის კიდევ ერთი ქცევა, მოძრავ პლატფორმებზე ასე ვთქვათ, დახტომა და მასთან ინტერაქცია. ამით ჩვენ მეხუთე თავს ამთავრებთ და შემდეგ თავში დავიწყებთ user interface-ის მიმოხილვას. კარგად ძანდებით.